ავარიდე სწორედ, ეხლა ვიქნებოდი. და მიიღეს კავე. ეხლა იქნებოდი რომელიმე პრეზიდენტობის კანდიდატი პიარ სამსახურის უფრო. ხვალ. აი ეს და ბავშვობაში მიკბინა ლოთმა. 11 საათზე. მე ირაკლი მქვია. გამარჯობა ირაკლი. მაგარი ამბავი. ბიძინას აქეთ გადახვედის, იქით გადახვედი. კაცების შოუ. ბიძინასთან მინდა ოთხი კაცი ვნახე, არაფერი არ უნდა თქო. არა, ნუ ოთხიდან ნუ დაიწყო. ეგეთი ის რო გაქვს ხობი რა, რომ გადახედავ, აი ეხლა ამისგან მე გავაკეთებ პრეზიდენტს. ხობი არა, მაგას ქვია ფერმა. ეხლა უკვე.